Tribulis municipalitet is theatris sahuravi uko savala lomdgomare ubashia imis gamarom igi ramdeni miad gilze daziane bulia sheno biskhoen shits qali chamodis rat saptxes ukhnis darbazis unikalur jers. Municipalitet is gamgebeli robizon gvenetadze adgilobrivi tvitmartvelobis organota sva tsarmomadgelebtan ertad piradad imqopeboda municipalitet is theatris khvensa da sahuravze da ik arsebuli mdgomareoba daatvaliera. Robizon gvenetadzis gan ხადებით სამუშაოთა მასშტაბურობის გამო წელს აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრა გაძნელდება, თუმცა ადგილობრივი თვითმართველობა თეატრის გადახურვისათვის საჭირო თანხების გამოსაყოფად ცენტრალურ ხელისუფლებას მიმართავს, რათა შენობის რეაბილიტაცია მომავალი წლის ბიუჯეტში ჩასმული იქნას. ადგილობრივი გადახურვები გაკეთებულია, მაგრამ იმდენად ხანძლივი დრო გავიდა მის შემდეგ და იმდენად არა სრულყოფილად არის გაკეთებული, რომ ეტყობა, რომ პირველი მიზეზი მაინც დაბალი კვალიფიკაცია და პროექტის დარღვევა. მეორე ის, რომ ხანძლიობის მიხედვით ახლა ყველაფერს თავისი რესურსი აქვს და ამოწურული აქვს რესურსი. და მთავარი, რაც ყველაზე მთავარია ახლა თეატრის ფუნქციონირებასთან დაკავშირებით, სასცენო გადახურვა არის ყველაზე სავალალო მდგომარეობაში. ჯერერთი იმის გამო, რომ უბრალოდ წვიმის დროსაც ისეთი ექო და ხმაური აქვს, რომ სცენაზე ან პარტერში ეს ხმა ხელს უშლის მაყურებელს და შემსრულებელსაც. მეორე, ამის გამო ფუჭდება გადახურვის პირველი მესამე სართულის იატაკი, მეორე სართულის ჭერი და სავალო მდგომარეობა. სიტყვით, ეხლა ამის ადგილობრივი ბიუჯეტით ამ წუთას შეკეთება წარმოუდგენელია, გასათვალისწინებელია მომავალი წლის ბიუჯეტში და უფრო მეტიც. ალბათ ეს დოკუმენტი, ეს შენობა, ნაგებობა იმსახურებს როგორც კულტურული მემკვიდრეობის საგანძურად თვლიმი ამას და ალბათ ამ რანგში უნდა ავიყვანოთ ეს, რომ რეგიონალური განვითარების ფონდის პროგრამაში უნდა მოახვედროთ აუცილებლად. ეს ახლა ჩვენ რასაც ვხედავთ აქ წამიმხობებით სახურავზე და სავალო მდგომარეობაშია მესამე სართული, თვითონ დარბაზები, სადაც ვარჯიშობენ, სადაც იმაღლებენ თავის კულტურას ჩვენი ბავშვები, ის სავალო მდგომარეობაშია ფიზიკურადაც და მე აუცილებლად დავსახავ ჩემ სამოქმედო პროგრამაში თეატრის შენობის მოვლა პატრონობას, როგორც ეს განსაზღვრული მქონდა ადრე ჩემს კანდიდატობის დროს და აუცილებლად ჩავრთავ ამ საქმის მოგვარებაში ჩვენს ხელმძღვანელობას, სამხარეო ხელმძღვანელობას გულისხმობ და აგრეთვე მივალ პრემიერ მინისტრამდეც. მუნიციპალიტეტის თეატრის შენობა სრულდება 2015-ში 65 წლისთავი. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ პრობლემურია თეატრის სახურავი. რამოდენიმე ადგილზე არის საკმაოდ მწვავე სიტუაცია, წყალგამტარია, აღარ ექვემდებარება ადგილობრივ შეკეთებას და მე მიხარია, რომ ქალაქის ხელისუფლება იმ დონეზე ჩაერთო ამ პრობლემის მოგვარების საქმეში, რომ დღეს ფეხდაფეხ მოხდა დათვალიერება თეატრის სახურავის და სახურავის საკმაოდ მასშტაბურია. ჩვენ რამდენადაც ვახერხებთ, ვაფერხებთ წყლის ჩამოსვლას და შენობის შენარჩუნებას, მაგრამ ვსვამთ ძალიან მტკივნეულად საკითხს, რომ ამ წლის ზამთარს როგორღაც შევეცდებით შენობა იყოს უსაფრთხო და დაუზიანებელი გადაურჩეს თოვლის ცვენას, თოვლის საფარს, მაგრამ მომავალი წლისათვის უსათუოდ უნდა ჩაისვას ქალაქის ინფრა სტრუქტურულ პროექტში, რომ თეატრის გადახურვა მოხდეს ახალი თუნუქით. ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრის სახურავის საერთო ფართობი 1400 კვადრატულ მეტრამდეა.